აი ჩვენ ხშირად გვესმის, რომ ადამიანი ხიბლში ჩავარდა. რა არის ხიბლი? თუ არა ის, რომ ცოდნით ბევრს ვთებულობთ წმინდანების შესახებ, მაგრამ შესაბამისად ჩვენ არ ვცხოვრობთ. გაცდენილია ეს ორი ურთიერთობა, ეს ორი მდგომარეობა. აი ესეთ შემთხვევაში ადამიანი ხიბლში ვარდება. ეს არის თვითდაჯერებულობა, ეს არის თავის თავში დარწმუნებულობა. და ძალიან ბევრი გვინახავს ასეთი და აი დღეს ფაქტიურად ძალიან შემაძრწუნებელი სექტა არის აი ნიკოლოზ მათარაშვილის სახით. ეს ადამიანი ძალიან ბევრ ადამიანებს აცდუნებს. გარეგნულად ის თითქოს დუმს, დადუმებულია, მაგრამ ვხედავთ, რომ მის გარშემო იკრიბება ჯგუფი ადამიანების, რომლებიც რეალობას ვერ აღიქვამენ. და იმდენად თაღვანს ცემენ ამ ადამიანს, რომ წმინდანი გონია ის. მაშინ, როდესაც წმინდანის თვისებებს ის არ ამჟღავნებს, არ აქვს თავმდაბლობა, არ აქვს უბრალოება. როცა ეთაყვანებიან, ხო უნდა უთხრას მის თაყვანისმცემელს, რომ ეს არ შეიძლება, მაგრამ ის კმაყოფილდება ამით. თავის თავს უკვე ღმერთს უწოდებს. მეფეს უწოდებს თავის თავს. აი, როგორც უფალი ბრძანებს ბოლო ჟამსო ძალიან ბევრი ცრუ ქრისტე მოვალსო და მრავალ.